სტომატოლოგიური მომსახურების გაფართოების მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსა და ევროპის უნივერსიტეტის სტომატოლოგიური საუნივერსიტეტო კლინიკა ეულდენ შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში აფხაზეთიდან დროებით დევნილი 17 წლამდე და 50 წელს გადაცილებული ბენეფიციარები უკვე სრულიად უსასყიდლოდ იღებენ სხვადასხვა სტომატოლოგიურ მომსახურებას. სტომატოლოგიური კლინიკა ეუდენტი სრულად აღჭურვილია თანამედროვე სტანდარტის აპარატურით და მკურნალობის მეთოდოლოგიაც თანამედროვე გაიდლაინების საფუძველზე მიმდინარეობს. მადლობას ვუხდი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას გამოხატული თანადგომისთვის. პრიორიტეტულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რათა ჩვენმა დროებით დევნილმა მოსახლეობამ მიიღოს სრულფასოვანი სერვისი. სამინისტრო გეგმავს თანამშრომლობს სხვა ორგანიზაციებთან. ჩვენთვის ეს მემორანდუმი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც უნივერსიტეტი ვიზიარებთ ჩვენ სოციალურ პასუხისმგებლობას და გვინდა გარკვეული წვლილი შევიტანოთ ჩვენი დევნილი მოსახლეობის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაში. შევეცადეთ, რომ პაციენტებისთვის ეს მომართვიანობის პროცედურა გაგვემარტივებინა. აქედან გამომდინარე, ისინი რეკავენ კლინიკაში, ხდება მათი ჩაწერა და პირველი ვიზიტი ყოველთვის არის კონსულტაცია, იმიტომ რომ სწორად დაიგეგმოს მათი მიმართულება და სხვადასხვა ასე ვთქვათ, ექიმებთან გადამისამართების საკითხი, ხოლო შემდეგი ვიზიტიდან ან იმავე დღეს თუ მწვავე შემთხვევა, მათ გაეწევათ შესაბამისი მომსახურება. მემორანდუმის ფარგლებში გათვალისწინებული სტომატოლოგიური მომსახურების გარდა სამინისტრო მრავალი წელია ბავშვთა და მოზრდილთა სტომატოლოგიური მომსახურების ქვეპროგრამას ახორციელებს, რომელიც 2025 წლიდან თანადაფინანსების გზით მიმდინარეობს, რაც ბენეფიციართა დაფინანსებას მათთვის სასურველ კლინიკაში გულისხმობს. ქვეპროგრამა ითვალისწინებს ისეთ მომსახურებების თანადაფინანსებას, როგორიც არის კბილების ექსტრაქცია, კისტექტომია, ფესვის რეზექცია და ასევე ზედა და კვის მოსახსნელი პროტეზის თანადაფინანსებას. 45 წლის ზევით ასაკით ბენეფიციარები ისარგებლებენ მხოლოდ ზედა და ქვედა კვის მოსახსნელი პროტეზის მომსახურების შემთხვევაში, ხოლო დანარჩენი მომსახურებები, როგორიც არის კბილის ექსტრაქცია, კისტექტომია, ფესვის რეზექცია და სხვა, ისარგებლებს როგორც 0-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვი, ასევე ნებისმიერი მოზრდილი აფხაზეთიდან დევნილი მოქალაქე. სტომატოლოგიური მომსახურების ქვეპროგრამით სარგებლობა ბენეფიციარს შეუძლია როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონში, მისთვის სასურველ კლინიკაში. მომსახურების მიღების მიზნით ბენეფიციარმა უნდა წარმოადგინოს მხოლოდ ცნობა აღნიშნული კლინიკიდან და ანგარიშ-ფაქტურა რა ღირს მომსახურება, რომელიც მას უნდა ჩაუტარდეს. რეგიონში განსახლებული დევნილებისთვის აღნიშნული დოკუმენტაცია უნდა მიიტანოს წარმომადგენლობებში, ზუგდიდში და იმერეთში და მათი შუამდგომლობის წერილით გადმოეგზავნება სამინისტროში. აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს საუნივერსიტეტო კლინიკასთან გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ეუდენტში მომსახურების მისაღებად უკავშირდებით თავად კლინიკას მითითებულ ნომერზე, ხოლო სამინისტროში არსებულ სტომატოლოგიურ ქვეპროგრამაში რომ ჩაერთოთ და ამასთანავე თქვენთვის სასურველ კლინიკაში თანადაფინანსებით ისარგებლოთ, უნდა მიმართოთ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელხას 143-ს ან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს.